მიხარია, რომ დღეს შევიკრიბეთ კიდევ. ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ ყველას. ვისაც გჯერათ ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის. ძალიან დიდი მადლობა ხალხო. საბოლოო წერტილს დაუსვათ, საბოლოო ვერდიქტს გამოვიტანთ ნაციონალურ მოძრაობას. ჩვენ ძალიან ბევრი ვართ. თბილისში 72% უჭერს მხარს ბიძინა ივანიშვილს ქართულ ოცნებას. რას აკეთებდა? წამოსდარები რო იყვნენ და ხალხს ზევიდან ელაპარაკებოდნენ და თბილ დაპირებებს აძლევდნენ. ჩირკი მოცხო. რაც არ ივანიშვილი ყველას ხელისუფლება ეკივა. ქურთები, აზერბაიჯანო, სომხები ყველა ერთად ვიცხოვრებთ ბედნიერად. ერთად ავატა, ერთად გავატანეთ. მართლა ღირსი ვიყოთ და გახარებულები ვიყოთ ამ ქვეყანაში. მართლა ძლიერად გავყოფოთ და დალოცვილები გავყიდოთ. დღეს ჩვენ პრაქტიკულად შევაჯამეთ ჩვენი კამპანია სამგორის რაიონში, მე როგორც კანდიდატმა და მინდა ყველას დიდი მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, რომლებსაც მე შევხვდი ყველა დასახლებაში სამგორის რაიონის და ყველას დიდი მადლობა მინდა უთხრა, იმიტომ რომ ძალიან ის ორი თვე, რომელიც ჩვენი კამპანიაში გავატარეთ, ძალიან სერიოზული ბრძოლა ქონდა, ძალიან სერიოზული და გრაფიკი ქონდა დაძაბული და ყველას მინდა მადლობა უთხრა იმისათვის, რომ არიან ჩვენი მხარდამჭერები და რა თქმა უნდა ყველას მოუწოდო, რომ 1 ოქტომბერს მივიდნენ საარჩევნო უბნებზე, საარჩევნო ყუთებთან და თავისი არჩევანი გააკეთონ. ერთადერთი არჩევანი, რომელიც არის უარი უთხრათ ძალადობას, უარი უთხრათ იმ სისასტიკეს, რომელიც დაინერგა ამ წლების განმავლობაში.